ხაზზე იმყოფება ბუდაპეშტიდან ბიზნესმენი ლევან ვასაძე. მე სანამ ჩავთავთ გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ყოველწლიურად მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყანაში იმართება მსოფლიო საოჯახო კონგრესი. წელს მას ბუდაპეშტი მასპინძლობს და საქართველოს წარმომადგენელი ბატონი ლევან ვასაძეა ის ჩვენ გადაცემაში სატელეფონო ჩართვით გვერდება. მოგესალმებით ბატონო ლევან. კრისტიანო. ჭეშმარიტ და თაქსდგა. დიდი მადლობა ბატონ ლევან, რომ ახერხებთ ჩაერთოთ პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს. მრავალი ღონისება დაგეგმილი თბილისში, თუმცა ამაზე ჩვენ მოგვიანებით სხვა სტუმრებთან ვისაუბრებთ. ჩვენ გვაინტერესებს და ტელემაყურებელს რა ხდება ამჟამად ბუდაპეშტში. როგორც ვიცით, 24 მაის მე-11 საერთაშორისო კონგრესი გამართება. თუ არ ვცდები, შარშანდელი სახელწოდება იყო ცივილიზაციის გზაჯვარედინზე. რა თემები იქნება განხილული წელს და ვინ მიიღებენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მასში მონაწილეობას? ლევანდელი კონგრესი, როგორც თქვენ სწორად ბრძანეთ გიორგი, არის უკვე მე-11 შარშანდელი საიუბილეო მე-10 მსოფლიო საოჯახო კონგრესი. ჩვენ პატივი გვერგო და საერთაშორისო დირექტორთა საბჭოს გადაწყვეტილებით ჩატარდა თბილისში და ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა ოჯახური მოძრაობისათვის. საერთაშორისო 80-მდე ორგანიზაცია, 80-მდე ქვეყნიდან 200-მდე ორგანიზაცია მიიღო მონაწილეობა, ყავდა 300-მდე უცხოელი სტუმარი ყველა კონტინენტიდან და ჩემი აზრით ამ კონგრესმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა საქართველოს საზოგადოებრივ ცხოვრებაზე, ამაზე შეგვიძლია თალკი ვილაპარაკოთ. ლევანდელი კონგრესი იმავე მასშტაბით მარტება უკვე ბუდაპეშტში, არის ერთი ძალიან დიდი განსხვავება, რომელიც მე რაღაცნაირად მწყინს და მახარებს უნგრელებისთვის და მწყინს ქართველებისთვის. თუ შარშან ამ კონგრესის ჩატარებისას თბილისში ჩვენ დავაგზავნეთ მოსაწვევები მთავრობისა და პარლამენტის წევრებისათვის, პრეზიდენტისათვის, ანუ ქვეყნის ხელმძღვანელობისათვის და ეს ადგილები ჩანს კიდეც შარშანდელი კონგრესის კადრებში. ჩვენი გამოსვლებისას ფილარმონიაში ეს ჩინა განსაკუთრებით მკვეთრად ჩანს. ეს მოტიტულებული 100-150 ადგილი, თუმცა ფილარმონიის დარბაზის სავსე იმო სტუმრები არის სარიელი, იმიტომ რომ ვერავინ ატომღაც აი ამ ლიბერალური ჰეგემონიისა და პროპაგანდის შიშით ვერ გაბედა მუშლა. ერთ-ერთმა სახელმწიფოს მეთაურმა ვირაც საუბარში ისიც კი მიცხრა მას შემდეგ, რაც მე ვუთხარი, რომ პატრიარქი იქნებოდა ამ კონგრესზე, თქვენ იცით, რომ მისმა უწმინდესობამ დაგდო პატევი თავისი მოგზანებით, ისა რომ მანდო ესეთი შტამპი ეხმარა ჰეით ლენგვიჯ, ანუ სიძულვილის ენაზე იქნება საუბარი, თურმე პატრიარქის სიძულვილის ენაზე რა ვიკითხო. და წელს პირადად პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი მასპინძლობს ამ კონგრესს, მასში მონაწილეობს ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი კატალინა ნოვაკი, უამრავი პარლამენტის წევრი უნგრეთის მხრიდან და ძალიან ბევრი მინისტრი და სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ანუ რა გამოდის, რომ ჩვენ ზე ბევრად უფრო ევროპული ქვეყანა ევროკავშირის გულში მდებარე შეიძლება ითქვას, ცოტა აღმოსავლეთით ეპოპინება ამ კონგრესს, ეგებება მას, ახდება მას სრული სახელმწიფოებრივი მხარდაჭერა. ჩვენ ეგრეთ წოდებული მოცრახენი ევროპაში, ესე იგი ვჯობნით ევროპელებს ევროპელობაში. თუ რა გამოს ამავე კონგრესის ფორუმებზე მე ვყოფილვარ არაერთხელ პოლონეთის სეიმში, ბელგრადის პარლამენტში და ყველგან ოჯახის თემას ეძღვნება სახელმწიფოებრივი დონის ყურადღება. ლევანდელი კონგრესი ბუდაპეშტში იქნება ძალიან მრავალფეროვანი, განსხვავებით თქვა თბილისის კონგრესისაგან, რომელიც იყო ინტელექტუალური თვალსაზრისით, როგორც მე აღიარებული იქნა ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი და საინტერესო მთელი კონგრესის ისტორიის განმავლობაში. სახელმწიფო და სამთავრობო ორგანიზაციების მონაწილეობის წყალობით კონგრესში ჩვენ ველოდებით ბევრად უფრო მეტ შინაარს, თანამედროვე ენაზე რო ვთქვათ, კონტენტს უნგრეთის სახელმწიფო პოლიტიკის თვალსაზრისით, თუ რა კეთდება სახელმწიფო დონეზე,
აბორტის და კონტრაცეფციის კონტროლისათვის, შემცირებისათვის, მრავალფინიოლიანობის გაზრდისათვის და უნგრეთის ასევე მძიმე დემოგრაფიული მდგომარეობის გამოსწორებისათვის. აი ეს იქნება ფადის სიახლე, რაც თბილისში ვერა და ვერ ერთებს და ну გარდა ამისა იქნება როგორც წესი აი ამ 2-3 დღის განმავლობაში კონგრესი 24-ში იწყება 25-ში უკაცრავად იწყება და საპლენარო სესიაზე და სხვადასხვა სემინარებსა და სესიებში იქნება მრავალი მოხსენება ბიოეთიკაზე, ჯანმრთელობაზე, ფსიქოლოგიაზე, უჯახური კულტურის განვითარებაზე, იმიტომ რომ აი ტრენდი რაც მოძველდება ჩვენთან ახლა შემოდის ეგრეთ წოდებული იუვენალური იუსტიციის, რომ თურმე სოციალურმა მუშაკმა უნდა არეგულიროს ოჯახში ურთიერთობები, მაგის ნაცვლად ევროპაში სხვა ტრადიციულ საზოგადოებებში ძალიან კარგად ესმის, რომ ეგ კი არ არის პანაცეა ისეთი საშინელების წინააღმდეგ, როგორიც არის ოჯახური ძალადობა, არამედ პირიქით ოჯახური კულტურის კულტივაცია. რა გავლენა უნდა მოხდეს აი ამ რაღაც აღვირახსნილი მედიის ცევაზე, რომ ადამიანმა წლების განმავლობაში ბავშვობიდან ყოველგვარი ათობრივი ცენზის გარეშე არ ეზიაროს ძალადობის სცენებს, სისხლიან სცენებს, სექსუალური გაყინულობის სცენებს და მერე ამან არ მოახდინოს გავლენა მის ცევაზე და მერე ამან არ მოახდინოს გავლენა ოჯახურ კულტურაზე. კონგრესი როგორც ყოველთვის ძალიან საინტერესო, მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ მაქვს საშუალება საქართველოს წარმომადგენელი ვიყო იქ მე და ფინანსი ხორბალაძე ჩვენი კონგრესის შარშანდელი აღმასრულებელი დირექტორი მივდივართ იქ. ბატონ ლევან, თავად თქვენ მოხსენება თუ გაქვთ დღე 25-ში ანუ 3 დღის განმავლობაში? ბოდიში ნინო ვერ გავიგე რამე. ბატონ ლევან, თავად თქვენ თუ წარდგებით მოხსენებით და თუ წარდგებით რა თემა გაქვთ შერჩეული? მე პრაქტიკულად დავხსნი ამ კონგრესს ადგილობრივ მასპინძლებთან ერთად, როგორც ჩარშამდელი კონგრესის თავმჯდომარე, ეს ამ ამერიკული ორგანიზაციის ასე ვთქვათ ტრადიცია არის და რომ მასპინძელი ქვეყნის თავმჯდომარე იყოს თვითონ კონგრესის თავმჯდომარე იმწოს და ჩვენებრივია იქნება მეყოლება უნგრელი კოლეგა, ალბათ ეს იქნება ან მინისტრი ნოვაკი ან ვიღაცა მთავრობიდან, ან შეიძლება პირადად პრემიერ მინისტრი. ესე სასაცილოა, ხო აი რა დონეზე გვიღებენ და ჩვენთან როგორ გვაიგნორებენ. ჩვენ ხო რადიკალები ვართ, აი კომუნიზმის და ბოლშევიზმის როცა ქართველებმა დაიწყეს გატაცება, იმისთანა მოახდინეს, რომ რუსი და ებრაელი ბოლშევიკების კი გააოვენ. ეხლა იგივე ხდება ლიბერალებში რა. ხო და წელს მე ვალდებული ვარ თუ ასეთი ტრადიცია, რომ გადავცე დროშა კონგრესის, როგორც ოლიმპიური ცეცხლის გადაცემა ხდება და იქ იქნება საქართველოს დროშა კონგრესის კონგრესის დროშაც და სწორედ მე ესე მითხრა ბრაიან ბრაუნმა, პრეზიდენტმა მსოფლიო საოჯახო კონგრესის, რომ სავარაუდოდ სწორედ ამ დროშის გადაცემის მერე იქნება ჩემი გამოსვლა, რომელიც იქნება ცენტრალური გამოსვლა, რომელსაც მე ვეცდები შევაჯამო შაშანდელი კონგრესის შედეგები და ასე ვთქვათ გაუხსნას და ლევანდელ კონგრესს. ჩემი აზრით ყველაზე საგულისხმო აი ამ კონტრასტში უნგრული და ქართული კონგრესებს, უნგრულ და ქართულ კონგრესებს შორის არის ის, რომ ჩვენ როგორც ყოველთვის ვაგვიანებთ რაღაც კულტურული პერიფერია გავხდით და არ გვეცნის, რომ ლიბერალიზმის კონტროლი, ჰეგემონია როგორც ტოტალიტარული იდეოლოგიისა დამთავრდა და ჩვენ სხვა გზა, მით უმეტეს ჩვენ როგორც ქვეყანას, რომელსაც სხვა გზა არ აქვს ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღორძინებისა და რასთავარია საქართველოს გამწლიანებისა, ჩვენ მას ვერ ვიზამთ ლიბერალურ იდეოლოგიაზე დაყრდნობით. გასაგები გავხდეთ ლამპარი, აღვიდგინოთ ეს ფუნქცია, ჩვენ გავხდეთ ლამპარი ოჯახური კულტურისა და კავკასიის ცენტრი და მას ეს შემთხვევაში ექნება აფხაზეთს სურვილი და ოსეთ სურვილი ჩვენთან ერთად ცხოვრებისა და არა რაღაცა ჭრელაჭრულა უჯრედულობის პარადების და აღლუფების. გასაგები ბატონ ლევან, ის ამ კონგრესის სახელწოდებიდანაც ჩანს ის, რომ ოჯახურ კულტურას და ზოგადად აი ამ ფენომენს გარკვეული საფრთხეები ახლავს თანამედროვე სამყაროში, ალბათ მეთანხმებით, ხომ?
ძალიან ბევრი საინტერესო მოხსენება მოგისმენიათ ალბათ ამ წლების მანძილზე და თუ არის თქვათ ისეთი ანუ პარალელების გავლება შეიძლება თუ არა თქვათ რამდენად გავს აი ეს გამოწვევები რომელიც თანამედროვე სამყაროში უდგას ოჯახის ინსტიტუტს და თუ არის თქვათ აი მსგავსება რა ხდება ჩვენი ქვეყნის კუთხით რამდენად ახლოს ვართ ან რამდენად შორს ვართ აი ამ გამოწვევებთან რა რეალობაა დღეს ჩვენს ქვეყანაში რა საფრთხეები არსებობს ნუ მე ვიტყოდი ასე რომ ჩვენი ქვეყანა დაცულია იმდენად რამდენადაც ჩვენი ხალხი და ჩვენი კულტურა არის ტრადიციული და ოჯახური და გაცვალებული და დაობლებულია იმდენად რამდენადაც მას ღალატობენ ჩვენი პოლიტიკოსები და ჩვენი ჟურნალისტები ანუ ქართული კულტურის ოჯახურობა და ტრადიციულობა ნარჩუნდება ჯერ კიდევ ის მადლით მიუხედავად ქართული სახელმწიფოსა და მიუხედავად ქართული ჟურნალისტიკისა და არაფერი პრობლემები ყველგან ერთნაირია ეს საერთიანებს სოფლიო საოჯახო კონგრესის მონაწილეებს ეს არის ოჯახური კულტურის ვარდნა ეს არის დემოგრაფიული ეგრეთ წოდებული ზამთარი და დემოგრაფიული ბალანსის ნეგატივში გადასვლა და მოსახლეობის ადგილობრივი ტრადიციული მოსახლეობის კლება ეს არ არის ფოტოშორის ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს უნებრივი და გარდუვალი ტრენდები ეს არის ხელოვნურად შექმნილი ლიბერალური იდეოლოგიის დანერგვის შედეგები და ადამიანების ატომიზირება დაფიცოცალება განცდა მომავლის შიშისა განცდა რაღაც უკიდურესი ეგზისტენციალური სიმარტოვისა შვილების უკიდურესი უზრდელობა უკმეხობა და თავის თავში ჩაკეტილობა მშობლების მიმართ შიში ელემენტარული და იმედი დაგროვილი ფულის იმედზე ყოფნისა აი ეს ყველაფერი არის უტყუარი უშუალო სიმპტომები ლიბერალური ინდივიდუალისტური ფსიქოლოგიის დანერგვისა და მისი საპირწონე მისი სამალი არის ის რაც ყოველთვის იყო ოჯახი ადამიანების ერთმანეთში არა მატერიალური არამედ სულიერი დგომა უშუალო ურთიერთობების სიყვარული და ოჯახი როგორც დნმ როგორც უჯრედი ერთადერთი გამწელი უჯრედი ატობრიობის საზოგადოებისა და ეხლა ნებისმიერ საზოგადოებისა ეხლა მიდის ძიება რომ აი ამ სამი ტოტალიტარული იდეოლოგიის შემდგომ ჯერ გამოიგონეს ლიბერალიზმი რომლის ცენტრიც იყო და არის ინდივიდი მერე გამოიგონეს მარქსიზმი რომლის ცენტრიც იყო კლასი და მერე გამოიგონეს ფაშიზმი რომლის ცენტრიც იყო რასა ან ნაცი ამ სამივე ტოტალიტარული იდეოლოგიის გამოგონება მოხდა დასავლეთ ევროპაში და მისი თავს მოხდა მე ვიტყოდი ერთი და იგივე ავტორის მიერ მთელ დანარჩენ მსოფლიოზე და დამარცხება ამ სამი იდეოლოგიისა მოხდა საპირისპირო ქრონოლოგიით ჯერ მარქსიზმმა დაამარცხა ფაშიზმი შემდგომ ლიბერალიზმმა დაამარცხა მარქსიზმი და დარჩა როგორც უალტერნატივო ტოტალიტარული იდეოლოგია ანუ პანცენტრუმი კლასისა და პანცენტრუმი რასის მოისპო და დარჩა თითქოს და ჩვენი პლანეტის ცენტრად ეგრეთ წოდებული ინდივიდი. ხო და ეს გადაცემის ფორმატი არ გვაძლევს საშუალებას უფრო. ეხა იწურება ჩვენი დრო სამწუხაროდ. რამდენად ხელოვნური კონცეფცია ეს, მაგრამ მიდის ძიება რა უნდა იყოს აი ამ ტოტალიტარული ლიბერალური იდეოლოგიის ალტერნატივა და ყველას გვესმის და ეხა სხვადასხვა იდეები არსებობს სამსოფლიოში, მაგრამ პრინციპში ყველა მიდის იმამდე რომ ალტერნატივა არის დაბრუნება ტრადიციასთან ანუ ოჯახთან და მე ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენ აი ამ ლაშრული როგორ გითხრათ შეიძლება აი ამ საუკუნეების გამო ამდენი დაპყრობის ამდენი ოკუპაციის შედეგად ჩვენ ცოტა გავლად შევდით და რომ მოდის ახალი ტოტალიტარული იდეოლოგია ჩვენი ეგრეთ წოდებული ელიტა მათ შორის პოლიტიკური ყოველთვის ყველაზე უფრო უწევდა მასქვეს და ეხაც იგივე სურათს ხედავთ აი ეს ყველაზე ასე თქვა თავგამოდებული ლიბერალები ვინ არიან კომუნისტების შვილები არ არიან თავიანთი წარმომავლობი ანუ ეს იგივე მოდგმებია რომლებიც ყოველთვის ტრანსპარანტად ეგებებიან ვარშავაში ძახილის და ისინი ჩვენ მათგან არ უნდა ველოდეთ მოკლედ გარდაქმნას და უბრალოდ ჩვენი ხალხი უნდა რაღაცნაირად აი საოცარი დღესასწაულია დღეს ეხლა რა ხდება მარქსისტების ლიბერალების ფაშისტების ხალხს აძალებენ რაიმე დღესასწაულს
და თქვათ აღლუმზესია რა და აქ პატრიარქმა ერთი სიტყვა თქვა რომ 17 მაისი იყოს ოჯახის სიკვდილის და მშობლების პატივისცემის დღე და შედეგად რა მივიღე თავ მაიტაცეს როგორც ბაირაღი რა და ხელს აღარ უშვებს არავინ ამ ხალხს არ აძლევს და წლიდან წლამდე ერთი საათი ძალიან წინსო დღეს თბილისში არავარ თუმცა ჩვენი სკოლა აუცილებლად იქნება იქეთ სკოლა ამ დღესასწაულზე გაოგნებული ვარ რომ რამოდენა რეზონანსი აქვს ამ პატრიარქის ერთ სიტყვას ანუ რამდენი მილიონი და მილიარდი დოლარი იხარჯება მარქსიზმის ლიბერალიზმის ფაშიზმის მიერ რომ დანერგონ რაღაც ხელოვნური აღლუმები და დღესასწაულები და პატრიარქის ერთ სიტყვა საკმარისია რომ ეს დღესასწაული გახდეს ერის ორგანული ნაწილი რაზე მეტყველებს იმაზე რომ ერთ ეს უნდა იზეიმოს არა უსიცხულობა არამედ ოჯახი და სიყვარული და სიწმინდე არა რაღაც გასაგები უკიდე დეგანო თავის უფლება არამედ ტრადიცია და პატრიოტიზმი ძალიან გასაგები ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ყოველთვის საინტერესოა თქვენი მოსმენა და ჩვენ აქვე გთხოვთ რომ თუ კი გექნებათ სურვილი თემის აქტუალობიდან გამომდინარე ჩვენ მზად ვართ სიამოვნებით დაგითმოთ ეთერი, ოდესაც დაბრუნდებით თქვენ ბუდაპეშტიდან და უფრო გამავრცოთ ეს თემა და ზოგადად ის თემები, რომელიც წლევანდელ კონგრესზე იქნება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენლების მხრიდან განჟღერებული. სიამოვნებით. მადლობა გიორგი დამინო და მეთქმა გაგახსოვთ და შეხვდებით. დიდი მადლობა ბატონო. ქრისტიან დგა, გისურვებთ წარმატებებს. გვიხარია რომ საქართველოს აი ამ მრავალრიცხოვან ქვეყანას შორის განსაკუთრებული ადგილი უკავია ამ კონგრესზე. დაგემშვიდობთ ბატონო.